მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით სრულად საქართველოს. დღეიდან საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო შემთხვევა განვითარდა. საქართველოს პრეზიდენტს უფლებამოსილების ვადა ამოეწურა. ასეთი პრეცედენტი, ფიქრობ, ალბათ სოფლიოს ისტორიაში ძალიან ნიშანდობლივია. ეს ყველაფერი გამოწვეულია ამ პოსტზე მყოფი ადამიანის ყოვლად უპასუხისმგებლო და ყოვლად არასახელმწიფოებრივი დამოკიდებულების. გუშინ პრეზიდენტის რეზიდენციასთან ღირსების შეკრება შედგა. საქართველოს მოსახლეობა გამოვიდა და ერთსულოვნად დააფიქსირა ის დამოკიდებულება, რაც უზენაესია, რაც ყველა ქვეყანაში ვითარდება და რასაც ყველა ქვეყანა ერთხმად უჭერს მხარს თავის კონსტიტუციის მუხლების დაცვას. აქედან გამომდინარე, ქართველი მოსახლეობა, საქართველოს მოსახლეობა თავის კონსტიტუციის უზენაესი დამცველი ძალაუფლების სახით აცხადებს. დღეიდან მიხეილ სააკაშვილი საქართველოს პრეზიდენტი აღარ არის და ყველას, ვინც მას პრეზიდენტის რანგში გამოაცხადებს, ის დაარღვევს საქართველოს კონსტიტუციას და აღუდგება საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის ნებას. ფაქტიურად, ამ ორი თვის განმავლობაში ყველა ის სამართლებრივი დამოკიდებულება და მოქმედება ჩვენი კოალიციის მიერ იქნა განხორციელებული ზედმიწევნით და სრულფასოვნად. ამ ისტორიულ მომენტში ჩვენი როლი ფაქტიურად შევასრულეთ. ეხლა როლი ეკისრება შეასრულოს საქართველოს პარლამენტმა. რამე თუ ეს იქნება მნიშვნელოვანი და ღირსეული როლი საქართველოს ისტორიაში. და მე ვფიქრობ, საქართველოს პარლამენტი მასზე დაკისრებულ მოვალეობას, რომელიც 1 ოქტომბერს ქართველი ხალხის უმრავლესობამ ერთსულოვნად დააკისრა, პირნათლად და წყინვალედ შეასრულებს. ჩვენ მივმართეთ გუშინ ევროპის საპარლამენტო ასამბლეას, სადაც დღეს მიხეილ სააკაშვილი აპირებს გამოსვლას, რომ ყველა ღირსეულმა ადამიანმა უნდა გაითავისოს, რომ საქართველოშიც არის ღირსების შეგრძნება და ის დამოკიდებულება, რომელიც ადრეულ პერიოდში ვლინდებოდა დომინანტური ხასიათის, დღეიდან უმორჩილესად თხოვნა არის, რომ აღარ განვითარდეს და აღარ გაგრძელდეს. დღეიდან უნდა იყოს თანაბარ პარტნიორული დამოკიდებულება ყველა ქვეყნებს შორის და მათ შორის ჩვენ საქართველოს მიმართებაშიც. ჩვენ კოალიცია ერთსულოვნება ვაცხადებთ ერთგვარ მორატორიუმს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოვლენები განვითარდება ახლო პერიოდში. ჩვენ ვაკვირდებით პარლამენტის რეაქციას, ვაკვირდებით მსოფლიო თანამეგობრობის რეაქციას და მის შესაბამისად დავგეგმავთ შემდგომ ღონისძიებებს. გუშინდელი დაწყებული ღირსების შეკრება გაგრძელდება პერმანენტული აქციების კონტექსტში და ყოველდღიურად იქნება საინფორმაციო ბრიფინგები. ჩვენ ბევრი საინტერესო აქციები გვაქვს დაგეგმილი, ეს იქნება იქ იმ ტერიტორიაზე გამოფენების მოწყობა, ესე ვთქვათ, საინფორმაციო კონფერენციების მოწყობა და სხვა, რომელიც საზოგადოებას მისცემს შესაძლებლობას იყოს დამუხტული და დარაზმული აი ამ დამოკიდებულების მიმართ. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი იმედით შევყურებთ საქართველოს პარლამენტს და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება საქართველოს ისტორიაში ოქროს ასოებით ამოქარგული პერიოდი, სადაც საქართველოს პარლამენტი პირნათლად შეასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. ბატონ თემო, გთხოვთ. კარგი ძალებლები.
შეგვიძლია შეგვიძლია რა მე მგონი გარეთაც გაზაფხულია ასეთი ამინდი იანვარს არ ახსოვს დღეს ყველანი აღნიშნავდით ერთხმად და ამინდმაც კარგი რეაქცია გააკეთა გუშინდელ ჩვენს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით თავარი ითქვა გუშინ ითქვა 1 მილიონი ამომრჩევლის სახელით ითქვა ღიად ითქვა კაცურად და ღირსეულად ითქვა კონსტიტუციის დაცვით ამ საკითხს როგორც თქვენ ნახეთ აქვს სამართლებრივი პოლიტიკური და მორალურ-ზნეობრივი ასპექტები სამართლებრივი ასპექტით თავიდან ბოლომდე ჩვენ მართალი აღმოჩნდით ეს დაადასტურეს პარლამენტარებმა დღეს კომენტარებში ყველანი ერთხმად აღნიშნავდნენ რომ სამართლებრივად რასაც ამბობს 1 მილიონი მოქალაქე თავის ხელმოწერით ითქვა გუშინ პრეზიდენტის სასახლეთან ეს სწორია გააკეთა ბევრმა ეს კომენტარი მათ შორის ბატონმა ზაქარია კუცნაშვილმა მე მინდა ვთქვა რომ აი ბატონი პაატა ცნობილაძის მონაწილეობა ჩვენთან ამ საერთაშორისო მასშტაბის კონსტიტუციონალისტის აღმოჩნდა სწორედ ძალიან დამაჯერებელი ყველასათვის როგორც ქვეყნის შიგნით ასევე ქვეყნის გარეთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მას აქვს პოლიტიკური ასპექტი ეხლა გადავიდა როგორც აქ ბატონმა მიხეილმა აღნიშნა გადავიდა უკვე პოლიტიკურ ასპექტში ეს საკითხი ბატონმა ზაქარიამაც ეს ასე აღნიშნა რომ ჩვენ არ ვინდა წავიდეთ კონფრონტაციაზე მე ვპასუხობ ბატონ ზაქარიას ძალიან პრაქტიკული ენით კონფრონტაციაში წავიდა პრეზიდენტი ჩვენთან ქართულ ხალხთან საქართველოს კონსტიტუციასთან ჩვენ არავისთან კონფრონტაციაში არ მივდივართ თუ ჩვენ ვაღიარებთ იმას რომ სამართლიანობა უნდა აღდგეს სამართლიანობა არის კონსტიტუციაში მინიშნებული როგორ უნდა იყოს რომ 5 წლით აირჩევა საქართველოს პრეზიდენტი კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა საერთო მოსაზრება იმის თაობაზე რომ ორი თარიღია კონსტიტუციაში მინიშნებული ერთი 5 წლიანი ვადა და მეორე ოქტომბერი ჩვენ ორთავე თარიღის მიმართ პატივისცემას გამოვხატავთ ჩვენ ვამბობთ რომ 5 წელი გავიდა დამთავრდა პრეზიდენტობა არავინ წინააღმდეგი არ არის ეს გუშინ ითქვა გამოკვეთილად ითქვა მთავარ განცხადებაში რომლის თაობაზეც აქ დღეს ბატონი მიხეილი საუბრობდა რომ ჩვენ სწორედ იმას უჭერთ მხარს იქნებ სწორია რომ ოქტომბერში ჩატარდეს არჩევნები ჩვენ არავითარ საწინააღმდეგო ამასთან არ აგვაქვს მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ ოქტომბრამდე პრეზიდენტი იყოს ის ვისაც არ ეკუთვნის და ის მაქვს მიტაცებული აქვს ესე იგი ჩვენ დღეს რეალურად ვამბობთ კიდევ ერთხელ გამოკვეთილად პარლამენტის მიმართ პატივისცემით 1 ოქტომბრის მონაპოვარს უნდა დაცვა 1 ოქტომბერში ჩვენ ხალხს უთხარით რომ აღდგებოდა სამართლიანობა სამართლიანობა არის ის რაც გუშინ ითქვა 1 მილიონი ამომრჩევლის სახელით სამართლიანობა არის ის რომ ჩვენ ამ გზას არ გადაუხვიოთ და მე დარწმუნებულია რომ ყველანი ალბათ ამ მიმართულებით წავალთ ისე ვიმეორებ პოლიტიკური ასპექტი ამ შემთხვევაში არ შეიძლება სამართლიანობის დამამარცხებელი იყოს ან მორალურ-ზნეობრივის თავისთავად გულდასაწყვეტია რომ მოქალაქე მიხეილ სააკაშვილი ამ შემთხვევაში იქცევა არასწორად და იტაცებს პრეზიდენტობას ის არის ასეთივე მიტაცებით როგორც ამის წინ აქ ბატონმა პაატამ აღნიშნა ყველა ჩვენთაგან შეუძლია თქვას რომ ვართ პრეზიდენტი დღეიდან უკვე ისევე შეუძლია ყველას როგორც მიხეილ სააკაშვილი ამას იტაცებს მე ვწუხვა რომ დღეს სტრასბურგში რაღაც გამოწვევასავით არის რომ მისი მეგობარი სახალხო პარტიის და არ ვიცი ეს რა ფასად უჯდება საქართველოს ესე იგი დაჟინებული მოთხოვნებით დღეს და ეს არ იფიქროთ რომ შემთხვევითია რომ ზუსტად 21-ში ხდება ეს გამოსვლა და ხდება იმის შემდგომ რაც ჩვენ გუშინ აღნიშნეთ ესე იგი სტრასბურგში მე ეჭვი არ მეპარება რომ იგი ღირსეული დეპუტატები აღმოჩნდებიან რომლებიც იტყვიან იმას რაც სათქმელია მე დარწმუნებული ვარ ამაში რომ ჩვენ ესე იგი ყველა არ ჩავგთulis იმ ქვეყნად რომელსაც ასე უნდა ეთამაშონ როგორც ეთამაშება სახალხო პარტია კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ ვიცი რის ხარჯზე და რაც შეეხება მორალურ ფაქტორს და ზნეობრივს სააკაშვილი რომ უზნეოდ იქცევა ეს არ ნიშნავს რომ ჩვენც უზნეონი გავხდეთ თუ ჩვენ სააკაშვილის თამაშს ავყვებით ჩვენც უზნეო ვართ და ამას გამოკვეთილად ვამბობ საქართველოს პარლამენტი ნუ აიღებს პასუხისგებლობას სააკაშვილის მოქმედებებზე თუ ის არ მიიღებს ჩვენს წინააღმდეგობას რომელიც ჩვენ გაუგზავნეთ აქ ითქვა უკვე შესავალში და გუშინ გამოკვეთილად თუ იმ გადაწყვეტილებას არ მიიღებს ან იმ მიმართულების გადაწყვეტილებას არ მიიღებს ჩვენ არ ვამბობთ რომ ადამიანი ჩვენია სწორი და სხვანაირად არ შეიძლება ეს იმას ნიშნავს რომ საქართველოს პარლამენტი იღებს პასუხისგებლობას სააკაშვილის შემდგომ ქმედებებზე მე ვამთავრებ იმით რომ სააკაშვილის ქმედებები ბოლო პერიოდის არის მხოლოდ დაპირისპირებაზე ორიენტირებული მისი საკანონმდებლო ინიციატივებით
ქუთაისთან დაკავშირებით, დასავლეთთან საკავშირებით, დაკავშირებით რაც თქვა, რა სიტყვების თქვა ბათუმში, რა სიტყვების თქვა ბრიუსელში, ეს ორიენტირებული არის დაპირისპირებაზე. ჩვენ დღეს რო გვყავდეს ისეთი პრეზიდენტი, როგორიც ყავს, ან იქცეოდეს ისე, როგორც იტალიაში, გერმანიაში, ისრაელში და არის წყნარად, მშვიდად და ზის და არ ერევა საქმეებში, ასე არ გავამწვავდებთ, პოლიტიკურად არ გავამწვავებდით მაშინ ამას და ვიტყოდით, რომ კი ბატონო, უყვარს თამაში, ბავშვობა არ ქონდა, ვერ ითამაშა ბავშვობაში და ითამაშოს ახლა პრეზიდენტობა. მაგრამ ის რომ თქვათ, ის უკვე წავიდა დაპირისპირებაზე და მისი ბოლო გამონათქვამები, მე ვიმეორებ რომ მას რაღაც სხვა სიტყვები რო გამოეყენებინა, მკვდარი ქალაქი როგორ შეიძლება ახსენო, როგორ შეიძლება ილაპარაკო ჭორვილიზაციაზე, ანუ პრაქტიკულად კაცი იქცა უკვე თავისი პარტიის ინტერესების, მხოლოდ თავისი პარტიის ინტერესების დამცველად. ასეთი პრეზიდენტი მხოლოდ დაანგრევს ქვეყანას და ჩვენ ვთვლით რომ პოლიტიკურ ასპექტშიც მართალი ვართ და ვეუბნებით პარლამენტს. არც სამართლებრივ, არც პოლიტიკურ, არც ზნეობრივ ასპექტში არ არსებობს იმის მხარდაჭერა რომ სააკაშვილი თუნდაც ერთი დღით დარჩეს პრეზიდენტად. იგი დღეიდან საქართველოს პრეზიდენტი აღარ არის. დიდი მადლობა. ბატონ თემურ, თუ შეიძლება. არა, ბარემ ბატონი პაატა იტყვის ალბათ და მე დავიწყოთ? ბატონო თემური ბრძანა სააკაშვილი არა თუ მისი პარტიის ინტერესების დამცველი, არამედ მე მგონი ყველაზე ხელშემშლელი გამოდის იმისათვის, რომ ამ პარტიას საერთოდ რაიმე მომავალი ჰქონდეს თავისი ქმედებებით. ეხლა მე ის მინდა გითხრათ, რომ რამდენად მისალუცი არის დღეს საქართველოსთვის ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტობრივად დღეიდან საქართველოს ყავს დე ფაქტო პრეზიდენტი. დე იურე მიხეილ სააკაშვილი აღარ არსებობს და ძალიან სამწუხაროა, რომ თანამედროვე ქართულ სინამდვილეში და საერთოდ სოფლიო ისტორიაში საქართველოს შედის როგორც ქვეყანა, რომელსაც ყავს დე ფაქტო პრეზიდენტი. ეხლა დე ფაქტო რასაც ნიშნავს ამ შემთხვევაში და ვის მიმართაც იყენებენ, თქვენ ძალიან კარგად იცით. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აღმოჩნდა, რომ დღეს უკვე ყავს უკანონო პრეზიდენტი, უკანონოდ შეცვლილი კონსტიტუცია, ელემენტარული, ასე ვთქვათ, ისეთი პარადოქსული სიტუაციები შეიქმნა, როდესაც 5 წელი, რომელიც ყველგან მთელ მსოფლიოში არის 5 წელი, საქართველოში რატომღაც გახდა 6 წელი. ალბათ გამრავლების ტაბულის შეცვლაც მოგვიწევს 60 ანგარიშით, იმიტომ რომ 5 ჯერ 1 არის 5 და ჩვენთან რატომღაც არის თითქმის 6. რაც მთავარი არის ის არგუმენტები, რომლებიც ჰქონდათ ახლა ამ თქვათ პრეზიდენტის მომხრეებს იმისათვის, რომ მისი ვადა გაეხანგრძლივებინათ სამართლებრივი საფუძვლებით, ასეთი რამ არ არსებობს და ამაში უკვე ყველა შეთანხმდა. ერთადერთი ახლა რასაც იძახიან, რომ თუ კი ადრე 70-ე მუხლის მე-9 პუნქტთან დაკავშირებით იყო საუბარი, რომ აი თითქოს ოქტომბერში იქნება არჩევნები და ამიტომ ოქტომბრამდე უნდა იყოსო. ნუ ამ მუხლის შინაარსთან დაკავშირებით ყველა შეთანხმდა, ახლა იძახიან, რომ თურმე მიხეილ სააკაშვილის უფლებამოსილების ვადა გრძელდება იქამდე, ვიდრე ახალი პრეზიდენტი არ დადებს ფიცსო. ეს რაღაცა გუშინ მოვისმინე ეგეთი ახალი, ასე ვთქვათ, არგუმენტი მაგათი. მაშინ ახლა ძალიან მაინტერესებს, რატომ არ ჩავატარეთ, რატომ არ დადო აი გუშინ 20 იანვარს ახალმა პრეზიდენტმა ფიცი. რატო დაინიშნა არჩევნები და ჩაიშალა, თუ ავირჩიეთ ახალი პრეზიდენტი და შერცხვა ფიცის დადების არ იქა ისეთი კდემამოსილებით და წესიერებით სავსე გაჟღენთილი ადამიანი ყავს ახლა პრეზიდენტი როგორ შევეცილები თანამდებობაში. სწორედ მაგაშია საქმე, რომ 20 იანვარს გუშინ უნდა გამართულიყო სწორედ ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია,
რომლის შემდეგ მიხეილ სააკაშვილი ოფიციალურად ყოველგვარი წესების დაცვით დაასრულებდა თავის საპრეზიდენტო უფლებამოსილებას და მე ვფიქრობ, რომ საქართველოსში მაცხოვრებელი ხალხი, იცით რა არის, ძალიან მიმტევებელი არის. ბევრი შეცდომა შეიძლება დაუშვა ადამიანმა, ბევრი რაღაცა ცუდი მოქმედება ჩაიდინო და როდესაც ხალხი ხედავს იმას, რომ რაღაცა სინანულის გრძნობა გაწუხებს, შეიძლება ბევრი რამ გაპატიოს, მაგრამ ამასაც აქვს თავისი ფარგლები, თავისი დრო, თავისი საზღვრები. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ თუ კი ეს პროცესები კვლავ გაგრძელდება, რა თქმა უნდა, შესაბამისად მოთხოვნებიც იქნება შეცვლილი და ყოველდღიურად მიხეილ სააკაშვილი დაიმძიმებს თავის მდგომარეობას. ეს არ არის მაღალფარდოვანი სიტყვები და ამით არ მინდა ეხლა ვიღაცას რაღაცა ისეთი სურათი შეექმნას, რომ აი ჩვენ ეხლა ვინაიდან ყოველი დღე მის მიერ პრეზიდენტის სახელითა და პრეზიდენტის რანგში განხორციელებული ნებისმიერი მოქმედება დაწყებული იმ ხარჯებიდან, რომელიც მოხმარდება მას. იმიტომ რომ დღეიდან ის ხარჯები, რაც გამოიყოფა სახელმწიფოს მეთაურის შენახვისათვის, ეს არის უკანონო ხარჯები, უკანონო ხარჯვა ამ თანხების. უკანონოდ გამოყენება მისი უფლებამოსილების და ნუ ფაქტობრივად დე-ფაქტო ნიშნავს იმას, რომ ის ითვისებს ამ ძალაუფლებას და ისე იყენებს მას. ამიტომ გაამახვილა ბატონმა თემურმა ყურადღება იმაზე, რომ ერთადერთი ლეგიტიმური, აი ყველანაირი თვალსაზრისით ლეგიტიმური ორგანო დღეს ყავს საქართველოს პარლამენტი. მე ვამბობ არჩევით ორგანოებს, იმიტომ რომ ხა მთავრობა მაინც ყალიბდება, იცით თქვენ და ამიტომ იქმნება და არ აირჩევა. არჩევითი ორგანოებიდან ერთადერთი ლეგიტიმური ორგანო დღეს ყავს საქართველოს პარლამენტი. იმისათვის, რომ ისიც არ ჩაერთოს აი ამ უკანონობათა მთელ ასე ვთქვათ ჯაჭვში, რომელიც ახლა აი სააკაშვილის ასეთ მოქმედებებს მოყვება, აუცილებელია დროულად მოახდინონ რეაგირება. და არ მოხდეს ისე, რომ ეს პასუხისმგებლობა იქნას მერე სოლიდარულად გადანაწილებული. ძალიან მარტივი არის ამ შემთხვევაში საკითხი პარლამენტმა. აი მე მინდა ერთი მაგალითი მოგიყვეთ ახლა. ეკვადორში 90-იან წლებში აირჩიეს ვინმე აბდალა ბუკარამი. თან ცოტა ასე ვთქვათ გავიღიმოთ. ეს კაცი თავისი არაორდინალური საქციელით ძალიან ამართლებდა თავის სახელს. ეხლა იცით თქვენ გურულები აბდალას უძახიან ცოტა ისეთი თავისუფალი, ხო, ძალიან თავისუფალი მოქმედებების ადამიანს. და რაში გამოიხატებოდა ეს აქციელი ახლა? ხშირად თქვათ მთავრობის სხდომებს ატარებდა მშენებარე ობიექტების ახურავებზე. ხან დინარის პირას, ხან კონცერტების დროს მიეჭრებოდა იქ მოცეკვავებს, აიყვანდა ხელში, შეისვავდა მხარზე და დარბოდა სცენის ირგვლივ. ხან პირს იპარსავდა პირდაპირ ეთერში და ისე მიმართავდა ხალხს და ასე შემდეგ. ნუ რამოდენიმე თვის შემდგომ ეჭვი შეეპარა პარლამენტს, რომ რაღაცაში იყო საქმე და მაგრამ საბოლოოდ მოსახლეობას და პარლამენტიც მაშინ დარწმუნდა მის არა სრულფასოვნებაში, როდესაც საახალწლო მიმართვას აკეთებდა და მოსახლეობას გამოეცხადა ბეტმენის ფორმით. ეხლა მე მინდა უბრალოდ ვიკითხო, სანამ ეს კაცი ბეტმენის ფორმით არ წარდგება საზოგადოების წინაშე და რატომ გააკეთა ეს, იცით რომ აი როგორი ძლევამოსილი პრეზიდენტი ყავთ, არაფრის არ ეშინია და ყველაზე მაგარია თქვენი პრეზიდენტიო. ეხლა თუ ამ ფორმაში არ ვნახეთ, მანამდე არ უნდა გავიგოთ, რომ ეს კაცი უნდა გადადგეს, მით უმეტეს რომ კი არ გადადგეს, წავიდეს უბრალოდ თანამდებობიდან, მით უმეტეს რომ ისი ვადა ამოიწურა. იმ შემთხვევაში პარლამენტმა 6 თვის განმავლობაში მოამთავრა მისი საქმე. დღეს საქართველოს პარლამენტს შეუძლია მიიღოს დადგენილება მისი უფლებამოსილების ოფიციალურად შეწყვეტის თაობაზე იმ დღიდან, რა დღესაც მას დაუმთავრდა ეს ვადა.
ანუ პარლამენტმა უნდა იტვირთოს ჩვენ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ახლა, რამდენი ხალხიც არ უნდა გამოვიყვანოთ, საქმე იმაში არის, რომ ის ხელმოწერები ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელი არის. რა აუცილებელი არის ახლა 1 მილიონი კაცის გამოსვლა იმაში, რა ქვია, ქუჩაში, იმაში, რომ დარწმუნდეს, რომ ხელმოწერა რო გროვდება, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანების გუშინ მაგალითად 3000-მდე ხელმოწერა, აი, ხო, თქვათ ისეთი დღე იყო რა. ძალიან ბევრი კიდე შემოუერთდება ამ ამბავს და მე ვფიქრობ, რომ თუ ეს გაგრძელდება ეს პროცესი, ალბათ ერთი კაცის არ დარჩება. ნუ რაღაცა იმ პატარა გარემოცვიდან ვინც ყავს პრეზიდენტს, რომელიც ხელს არ მოაწერს ამას. ბატონ პატა, როგორც მივხვდით, თქვენ ითხოვთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე გახდეს მოვალეობის შემსრულებელი. პროცედურულად რა გვიხსნათ ეს როგორ ჩვენ არ ვითხოვთ გენეცვალე ამას, ჩვენ ვითხოვთ უბრალოდ რომ ეს პროცედურა განხორციელდეს და ამას ადგენს თავად კონსტიტუცია. კონსტიტუციის შინაარსი ძალიან კარგად გვამცნობს იმას, თუ რა პროცედურით უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, ვის ეკისრება პრეზიდენტის მოვალეობის შესრულება. ამ შემთხვევაში პარლამენტის თავმჯდომარე გახლავთ 76 მუხლის მიხედვით პარლამენტის თავმჯდომარე გახლავთ ამ მოვალეობის შემსრულებელი და შესაბამისად პარლამენტის თავმჯდომარის მოვალეობა დაეკისრება მის ერთ-ერთ მოადგილეს და თუ კი არის ის ესეთი შემთხვევაც გათვალისწინებული, თუ კი პარლამენტის, ანუ ვთქვათ, პარლამენტი დათხოვნილია ან სხვა რაღაცა მიზეზის გამო პარლამენტის თავმჯდომარეს არ აქვს უფლება შესაძლებლობა შეასრულოს ეს მოვალეობა, მაშინ პრეზიდენტის მოვალეობას ასრულებს პრემიერ-მინისტრი. ეხლა ვინაიდან ასეთი მდგომარეობა საქართველოში არ არსებობს და პარლამენტის თავმჯდომარე თავის ადგილზეა და მოწოდების სიმაღლეზეა და მას აქვს სრული შესაძლებლობა უხელმძღვანელოს პარლამენტს და ძალიან კარგადაც ხელმძღვანელობს, ამიტომ მას შეუძლია ძალიან კარგადაც შეითავსოს ეს თანამდებობა. ეხლა მეორე საკითხი არის შემდეგ არჩევნები როდის დაინიშნება. ამ კონსტიტუციის თანახმად ეს არის ოქტომბერში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ოქტომბრამდე იმ პირობებში, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე იტვირთავს პრეზიდენტის ფუნქციას, შესაძლებელი არის ვადაზე ადრე ჩატარდეს, თუ კი კონსტიტუციაში შევა შესაბამისი ცვლილება და მე ვფიქრობ, რომ ასეთ შემთხვევაში უფრო გამარტივდება ამ ცვლილების შეტანა. ნუ თუ არა და თუ მაინდა-მაინც უნდა მივყვეთ ამ ოქტომბრის თვეს, მაშინ ოქტომბრამდე ბატონი უსუფაშვილი იქნება. მანამდე დაინიშნება არჩევნები და მოხდება. პარლამენტი უფლებამოსილია დადგენილების საფუძველზე მოითხოვოს პრეზიდენტს. ეხლა მე გეტყვით ერთ რაღაცას. პარლამენტი სწორედ იმიტომ არის უფლებამოსილი, რომ თქვენ იცით, რომ ბოლო საპარლამენტო არჩევნებით მოსახლეობის უმრავლესობამ განსაზღვრა გამოხატა თავისი ნება და მან დაუჭირა მხარი ახალ ძალას. არა, შეიქმნა ახალი რეალობა. მარტო ამიტომ არ არის. უბრალოდ სახელისუფლებო ჩვენთან ხელისუფლების დანაწილების პრინციპი რომ არ არსებობს და ეს რომ სააკაშვილმა მთლიანად ამოაღებია კონსტიტუციაში, სწორედ ამაშია საქმე, რომ აი ეს მექანიზმები, რომლებიც ჩვეულებრივ შემთხვევაში უნდა მოქმედებდეს, გამოკვეთილად და მკაფიოდ არ არის დღეს წარმოდგენილი. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც საუბრობთ სახელისუფლებო შტოებს ურთიერთობის შესახებ, იმ პირობებში, როდესაც მას გაუვიდა უფლებამოსილება, ანუ მეორე არჩევით ინსტიტუტს, როგორიც არის სააკაშვილი, ამ ინსტიტუტს სხვა ვერავინ ვერ გაუგრძელებს ვადას და ვერც პარლამენტი. მით უმეტეს, რომ თავისით ვერ გაიგრძელებს ამას. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში მოქმედებს აქ მექანიზმი იმისა, რომ საერთოდ სახელმწიფომ თუ გვინდა რომ შეინარჩუნოს ლეგიტიმაციის მაღალი ხარისხი. ხომ გეუბნებით, მე ვიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ ფაქტობრივად ჩვენ ყავს ახლა დღეს დე ფაქტო პრეზიდენტი, ჩვენ დე იურე პრეზიდენტი არ აქვს და ცოტა ხანში თუ ესე გაგრძელდა, საქართველოს იქცევა დე ფაქტო ქვეყანად, გამიგეთ? იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიმღები, აი ამ უკანონო გადაწყვეტილების შემაკავებელი არც ასე ვთქვათ, სახელმწიფო ორგანო გამოჩნდება და არც მექანიზმი რაიმე. ამიტომ წავა ეს უკანონობათა მთელი ის, რომელიც სწორედ აი ამ ჭრილში მოაქცევს ჩვენ ქვეყანას. თუ პარლამენტი არ შეასრულებს ამ თავის მოვალეობას, როგორც თქვენ ამბობთ, თქვენ რას აპირებთ იმ შემთხვევაში? არა, ჩვენ ჯერჯერობით ეხა მაგაზე სიმართლე გითხრათ, არც გვიფიქრია და არც ვაპირებთ მაგაზე ფიქრს, იმიტომ რომ მე მესმის ეხლა პარლამენტს თქვათ არ უნდა
რაღაცა გარკვეული დაპირისპირებების შექმნა, მაგრამ აი კარგად თუ შეხედეთ ახლა პროცესებს. თუ კი სამართლებრივი თვალსაზრისით ჩვენ დაგვჭირდა რაღაცა პერიოდი იმისათვის, რომ ყველა დარწმუნებულიყო, რომ არანაირი სამართლებრივი საფუძველი პრეზიდენტის უფლებამოსილების გახანგრძლივების არ არსებობს და დღეს უკვე მოუწიათ და ყველა აღიარებს ამას, ერთადერთი ამ აგვარია კაცს დაარბენინებენ აქეთ-იქით ეს ნაციონალური მოძრაობის ხალხი. რაგვარია ეს მაზმანიანი დაკარგული ნივთივით რა, ესე იგი რომ ხანი გათქვევინონ რაღაცა, იმიტომ რომ ამას სხვა ვერავინ ვეღარ ბედავს გარდა ამ კაცისა და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეული დრო დაგვჭირდება იმისთვისაც, რომ ყველაფერი ამ გადაწყვეტილებების გადახარშვა მოხდეს სწორად და რაც მთავარია, უკონფლიქტოდ მშვიდობიან ფარგლებში მოხდეს, უკვე დაირღვა, ამას აღარ აქვს მნიშვნელობა ერთი დღე გადაცდება, ახლა იმას თუ 10 დღე თუ 1 თვე, ამას უკვე გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაცა პერიოდში ასეთი გადაწყვეტილებას პარლამენტი იძულებული იქნება რომ მიიღოს. იძულებული გამომდინარე იქიდან, რომ ხალხის მოთხოვნას უნდა დაემორჩილოს ყველა და კონსტიტუციის მოთხოვნას რაც მთავარი არის. მართალია ჩვენ დამახინჯებული კონსტიტუცია გვაქვს, ძალიან არეული კონსტიტუცია გვაქვს, რომელიც არაფერი არ შეესაბამება ერთმანეთს და ეს სპეციალურად იქნა გაკეთებული, მაგრამ ამ კონსტიტუციითაც კი პარლამენტის შემდგომი ნაბიჯები უნდა იყოს სწორედ ისეთივე ადეკვატური, ვთქვათ, რასაც მარტო ჩვენ კი არ ვთავაზობთ, არამედ არის იქ გარკვეული ხედვები, არის. მოდით ახლა შეგეკითხებით და თითოეულ პარლამენტის წევრს შევეკითხები, ვინც არის. თქვენ როგორ გონიათ ახლა რომ დაუსვათ სათითაოდ შეკითხვა იქ? გინდათ თუ არა რომ პრეზიდენტმა გააგრძელოს უფლებამოსილება? რას გიპასუხებენ? არა ხართ დარწმუნებული ამაში? ამიტომ უბრალოდ არის პოლიტიკური რაღაცა შეფუთვის საკითხი, რომ რაღაცა აშკარა დაპირისპირება არ უნდა მოხდეს. ისიც რატო? მე მგონი რომ ყველაზე, ასე ვთქვათ, დიდი ანგარიშის გასაწევი საკითხი და ალბათ ამ მიმართულებითაც იქნება სამუშაო, ეს არის ჩვენი უცხოელი კოლეგები და პარტნიორები, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ საქართველოში მშვიდობიანად ჩატარებულიყო. რომ საქართველოში სისხლი არ დაღვრილიყო და რაღაცა უბედურება არ მომხდარიყო, რომლისთვისაც სააკაშვილი მზად იყო ძალიან კარგად იცით, იმიტომ რომ იყო ამისი მცდელობები და რომ არა სხვადასხვა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და განსაკუთრებით ამერიკის ელჩის აქტივობა, მე არ ვიცი და ჩვენ არ ვიცით კიდევ როგორ ჩამთავრდებოდა ეს ყველაფერი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პარლამენტი გააგრძელებს მუშაობას ამ თვალსაზრისით და რაღაცა გარკვეულ, ასე ვთქვათ, აი იმ ინფორმაციულ ვაკუუმს მოხსნის ამასთან დაკავშირებით, რაც მიხეილ სააკაშვილის ირგვლივ არსებობს, იმ მისი გაკეთებული იმ შავი პიარიდან გამომდინარე, რომელსაც ის ეწევა დღეს საერთაშორისო არენაზე და ცოტა ხანში ამის საშუალებასაც მოусპობთ, იმიტომ რომ ჩვენ გავაგზავნეთ იქ წერილები, ჩვენ გავაგზავნით ახლა ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში, ყველა სახელმწიფოს მეთაურთან შესაბამის წერილებს. და იმიტომ რომ ჩვენც ყავს რამენაირად ახლა ჩვენი კოლეგებიც, ჩვენი მეგობრებიც, რომლებიც საკმაოდ გავლენიანი ხალხი არიან და ყველა ჩაერთვება ამ პროცესში, იმიტომ რომ არ შეიძლება, ესე იგი, ამ კაცმა გააგრძელოს ჯერ მისი სახელისუფლებო თარეში და ეხლა ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული თარეში. აი ეს არის და ეს. რა თქმა უნდა. ეს გააგრძელოს და მე რეზიდენციასთან ჩატარდება ყოველდღიურად სამკომიცები.